ბაპყურ დიასამიძე, 12 წლის. სწავლობს კოლათაობაში. საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი. 7 თვეა რაც ვთამაშობ მესამე ჯოჯიაში. ჰყავს ორი მწვრთნელი, ლუკა დიასამიძე და ნიკა დიასამიძე. უფრო მხიარულია ნიკა მასწავლებელი. ლუკა მასწავლებელიც მხიარულია, მაგრამ რაც დავაშავებთ, შენიშვნას გვაძლევს. მე ვთამაშობ მარცხენა მცველის პოზიციას. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია მალდინი და ამიტომ ავირჩიე ეს პოზიცია. ჩემი მთავარი მოვალეობაა პასების განაწილება. ახლა ვთამაშობ მეოთხე გუნდში და მეორე გუნდში მინდა გადასვლა. მერე ალბათ გადავალ პირველ გუნდში. ჩემი საუკეთესო საფეხბურთო თვისებაა ზუსტი პასი. განმასასწრებელია ის, მაგრამ ზოგჯერ ვთამაშობ უხეშად. განსაკუთრებით ეს ეხება ფეხში ვარდნას. ჩემი საყვარელი გუნდია ბარსელონა. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშები სამი ნომრით. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი მესი. ფეხბურთელობა გადავწყვიტე 7 წლის ასაკში. მე საფეხბურთო კარიერას დავიწყებ დინამო თბილისში. შემდეგ გადავალ მილანში, შემდეგ ბარსელონაში. მე ვაპირებ ფეხბურთის თამაშს 36 წლამდე. შემდეგ გავხდები აუზის სპეციალისტი. მექნება დიდი აუზი და მეყოლება ბევრი მომხმარებელი. ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ მყავს კარგი კლასელები, ასევე კარგი მასწავლებლები. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია მათე შარაძე. ყველაზე ჭკვიანია ბარბარე ფართენაძე. ყველაზე მშვიდია ლაშა აბუსელიძე. ყველაზე ცექია ანდრია ფუტკარაძე. მე ვარ სიმპათიური და კარგი იუმორი მაქვს. ამ ეტაპზე შეყვარებული არ მყავს. იმიტომ რომ ჩემი შესაფერისი გოგო არ შემხვედრია. თოლს რომ მოვიყვან ვიქნები 37 წლის. შვილებს დავარქმევ ანდრიას, ზრატის და ლიზის. ჩემო ცოლს დავარქმევ ნინას. ჩემი საყვარელი საგანია ინგლისური. ინგლისურის გარდა მინდა ვიცოდე ფრანგული ენა. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი ამერიკაში. ჩემი საყვარელი მასწავლებელია დავით დებიძე. იმიტომ რომ მშვიდია, კარგად გვასწავლის, არ გვიყვირის, შენიშვნას არ გვაძლევს. ახლა მინდა ვიყო 15 წლის, იმიტომ რომ მომწონს თინეიჯერობა. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა და ჩემი და. მეტი და-ძმა არ მინდა, იმიტომ რომ ოჯახს აგვირევს. ახლა ვცხოვრობ ჩვიდად და ერთმანეთის სიყვარულში. ჩემი და არის 16 წლის და ჰქვია ლიზი. ის არის ლამაზი, მხიარული და ჭკვიანი. ლიზი რომ გაიზრდება, ალბათ გამოვა მოგზაური. მამიკო არის მხიარული, მშვიდი, გონიერი, მეგობრული და შრომელი. დედიკო არის ლამაზი, მშვიდი და საყვარელი. აკეთებს გემრიელ საჭმელებს. ყველაზე გემრიელად აკეთებს სუფს. ჩემი საყვარელი საჭმელია ხინკალი. კარგ ნიზრალავზე შევჭამდი 11 ხინკალს. ძალიან მიყვარს ფილმების ყურება. ჩემი საყვარელი ფილმია The Fast and Furious. ეს ფილმი არის მანქანებზე. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს გავხდებოდი მილიონერი. პირველ რიგში ვიყიდიდი ის სპორტულ მანქანას და ხმას. მალე იმაში მჭირდება რომ დავიბრუნო საქართველოს ტერიტორიები. წინა მონაწილეებმა დამიტოვა ასეთი შეკითხვა. რომელია ჩემი საყვარელი თამაში? ჩემი საყვარელი თამაშია ღრინობანა. ეს თამაში არის, როდესაც მონაწილე რომ გაიქცევა და ის იხუჭება და როდესაც იპოვის დაიჭერს ასე და 15 წამი ისხნავს და მისიანი გახდება. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნება? ჩემი ოცნებაა გავდირკო მესი. ბედნიერება არის ოჯახის გახარება და ფეხბურთის თამაში. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.